მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. ზუსტად ერთი კვირა გავიდა მას შემდეგ, რაც ახალციხეში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინით აიცრა ერთთან, რის შემდეგაც იგი გარდაიცვალა. გარდა იმისა, რომ ეს ფაქტი თავად არის ძალიან ტრაგიკული, როგორც ოჯახისთვის, კლინიკისთვის, საზოგადოებისთვის, ამ ფაქტმა გამოიწვია დაძაბულობა, გაურკვევლობა ადამიანებში, გაიგეთ თუ არა ვაქცინა. პარალელურად ამ ერთი კვირის განმავლობაში მიდიოდა საუბრები იმასთან დაკავშირებით და მოისმენ ძალიან ბევრი მოსაზრება იყო თუ არა გარდაცვალების მიზეზი ვაქცინაცია, რასაც ალბათ საბოლოოდ გამოძიება და ექსპერტიზა დაადგეს. ჩვენი დღევანდელი სტუმარია გარდაცვლილი ექთნის მეგი ბაქაძის ოჯახის ინტერესების დამცველი, ადვოკატი ვახტანგ ბარამაშვილი, რომელიც გამოძიების პროცესის შესახებ ვისაუბრებს. ვახტანგ, როგორც ვიცი, ახლა თქვენ მოდიხართ სამართველოდან, კლინიკა იმედიდან, სადაც თქვა მთელი დღის განმავლობაში დადიხართ. როგორ მიმდინარეობს აი ეს პროცესი გამოძიების? გამოძიების პროცესი შესაძლოა რაღაც მომენტებში, მაგალითად გამოკითხვის ნაწილში მიმდინარეობს კიდეც ეფექტურად, თუმცა ამის შესახებ ჩვენ ინფორმაცია არ გვაქვს. გამოძიება ბოლო პერიოდში საერთოდ არ გვეკონტაქტება, არ გვიცვლის არანაირი ინფორმაციის. მათ აქვთ ესეთი პოზიცია, რომ ინფორმაციას მოგცემთ და უშუალოდ ორ შაბათს, ორი დღის მერე, სამი დღის შემდეგ და არ გამოილია უბრალოდ ეს ორი და სამი დღე. ეხლა გვეუბნებიან, რომ ორ შაბათს მოგცემთ. სიმართლე გითხრათ, ორ შაბათს მჯერა რომ მოგცემენ მასალებს, იქიდან გამომდინარე, რომ ორ შაბათს ასევე გაჟღერდება ოფიციალური ვერსია. დღეს ეკატერინე ტიკარაძემ დაანონსა, რომ ორ შაბათს მას უკვე ექნებოდა სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს შუალედური დასკვნა და რეგულირების აგენტოს შუალედური დასკვნა. თუმცა ეს თქვენ არიცოდით, რომ ორ შაბათს გაჟღერდება? არ არსებობს ფიზიკურად ეს დასკვნები. ქალბატონ ეკატერინე ტიკარაძე ფლობს ინფორმაციას, რომელიც ბუნებაში არ არსებობს. საუბრობთ პირადი კომუნიკაციის საფუძველზე. რატომ არ კონტაქტობს თქვენთან გამოძიება? რატომ გაწყვიტა ასე ვთქვათ კავშირი? იცით, თუ მიზეზების ძიებას დავიწყებთ მათი გადმოსახედიდან, ეს არის ის, რომ მაგალითად ნეგატიური კონტექსტში მოიხსენიეთ გამოძიება. ეს იქნა დასახელებული დღეს ერთ-ერთ მიზნად, თუმცა საუბრისას კარგად გავერკვიეთ იმაში, რომ ნეგატიური კონტექსტი არ იარსებებს, თუ გამოძიება ითანამშრომლებს ჩვენთან, ხო? როდესაც არ რეალურად ჩვენ როდესაც გამოვდივართ და ტელევიზიასთან ვაკეთებთ ინტერვიუს, ვამბობთ ყველაფერს მხოლოდ ფაქტებით, რაც რეალურად მოხდა, ვაცხადებთ მხოლოდ იმას და თუ ფაქტი არის ის, რომ გამოძიება არ გვაწვდის დოკუმენტებს, ეს რა თქმა უნდა ნეგატიური კონტექსტია და ეს უნდა იცოდეს ყველამ, რომ გამოძიება არ გვაძლევს დოკუმენტებს. თქვენ ამბობთ, რომ სრული ინფორმაცია არ კლინიკიდან არ გაქვთ, სრული დოკუმენტაცია. ამბობთ ამას გარდაცვალებიდან მეხუთე დღეს. ახლა ხო არ შეიცვალა სიტუაცია? გააქვთ რაღაც საჭირო დოკუმენტაცია, რაც გჭირდებათ? იცით, იმდენად კომპლექსური საკითხია, ნებისმიერ ერთ დოკუმენტზე, რომელსაც პოულობთ, კიდევ ხუთი დოკუმენტის მიბმა შეიძლება იმის დროს საკითხი ამოიწუროს. და ამ წუთისთვის რეალურად გამოძიების მხრიდან მოწოდებული ჩვენ გვაქვს მხოლოდ ახალციხის იმედის კლინიკიდან სამედიცინო ისტორია და თბილისის პირველი საუნივერსიტეტო კლინიკიდან სამედიცინო ისტორია. ამასთან თბილისის პირველი სამედიცინო პირველი საუნივერსიტეტო კლინიკიდან თვითონ კლინიკიდანაც გამოვითხოვეთ სამედიცინო ისტორია და კლინიკის გადმოცემული სამედიცინო ისტორია განსხვავდება პროკურატურის მიერ გადმოცემული სამედიცინო ისტორიის. ნაკლებობა თუ მეტობა, რა თქმა უნდა, კლინიკამ სრული სურათი მოგცა, ერთ-ერთი ფორმა ასე მათ შორის დანამატი არის, რომელიც პროკურატურამ არ მოგცა. კი, ბატონო, ფიქრობთ, რომ ეს არის დამალული დოკუმენტი, ანუ განზრახ დამალულია? ან წარმოდგენა არ მაქვს განზრახ დამალულია თუ რა მიზნით არის დამალული. შეიძლება ვიღაც რაღაც გამორჩა თქვა ეს კონკრეტულ დოკუმენტთან მიმართებაში, მაგრამ ერთ კონკრეტულ დოკუმენტზე რო არ ჩავიციკოთ, ფაქტია, რომ პროკურატურა როდესაც მაგალითად 19 რიცხვში მოხდა დოკუმენტების გაცვლა, გადმოგცა პროკურატურამ, უბრალოდ 20 რიცხვში მოხდა პირველად, შემდეგ 23 რიცხვში კიდევ მოხდა და მე ჩემი რესურსებით, ჩემი წყაროებით ვიგებ, რომ 20-დან 23-მდე გარკვეული საგამოძიება მოქმედებები განხორციელდა და მიდასტურებენ პირები, რომ კი მე მაგალითად გამოკითხვაზე ვიყავი, კი ჩემგან წაიღეს ამპულა AstraZeneca-ის და გამოძიება მეუბნება, რომ მე ეს ინფორმაცია არ მაქვს და რაც მაქვს მხოლოდ იმას გაძლევ. და გაძლევ სრულად, რაც ამ წუთისთვის მაქვს და ფაქტია, რომ არ მაძლევ სრულად, ხო ესეა? კლინიკა იმედიდან ამოღებულ დოკუმენტაციაზე, რასაც თქვით, რამდენად სრული იყო პირველ კლინიკას გავიგეთ, რომ სრულად მოქცეს? კლინიკას იმედიდან ამოღებული დოკუმენტაცია ნამდვილად არ მაქვს იმის გადამოწმების საშუალება, რომ სრული იყო.
სამედიცინო ისტორიას გულისხმობ. ამის გარდა კიდევ უამრავი დოკუმენტი არის საჭირო, მაგალითად აუცილებელია საქმისთვის ლაბორატორიული ჟურნალი, რომელიც როგორც იცით, პარალელურად ივსება პაციენტის პაციენტზე მომსახურებისას, პარალელურად ივსება ლაბორატორიული ჟურნალი. ამის გარეშე უბრალოდ შეუძლებელია გარკვეული დასკვნების გარდა ხოლმე არ შეგიძლიათ ამ კლინიკიდან იმედის კლინიკიდან გამოვითხოვეთ იმედის კლინიკიდანაც ეს დოკუმენტები, იმედის კლინიკიდან მივიღეთ პასუხი, რომ დედნები არის ამოღებული გამოძიების მიერ, მათ ასლიც კი არ დაუტოვიათ. ანუ რომ მივხვდეთ მაგალითად ლაბორატორიულ ჟურნალში, ინახება არა ერთი პაციენტის ინფორმაცია, არამედ ყველა პაციენტის, რომელიც დაეტევა ამ ტომში, ხო? და გამოძიებას გადაცეს დედანი, ისე რომ არ შეინახეს ასლი და ხვალ რომ თქვენ მივხვდეთ და თქვენ ლაბორატორიულ ჟურნალში ჩანაწერი დაგჭირდეთ, უბრალოდ არ არის კლინიკაში. ახლა თქვენ საუბრობდით 4 ადამიანის შესახებ და ამბობდით, რომ არსებობს 4 ადამიანი, რომელმაც ზუსტად იცის სურათი და მიგის მდგომარეობა და საგანგაშოდ მიიჩნევდნენ იმას, რაც გაუკეთდა იმ დროს მეგის. ვინ არიან ეს ადამიანები? მედიკოსები არიან, ოჯახის წევრები არიან და რას ამბობენ? შეიძლება სახელები და გვარები არ დავასახელოთ, მაგრამ ზოგადად რას წარმოადგენენ ეს ადამიანები? კი, ნამდვილად არის 4 ადამიანი, რომელიც ფლობს გარკვეული ინფორმაციას მეგის მდგომარეობასთან დაკავშირებით, მათ შორის არა მარტო თავად კლინიკაში მეგისთვის გაწეულ მანიპულაციამზე, არამედ მანამდე პრედისტორია არსებობს რაღაც, რაზრის შესახებაც ფლობენ ინფორმაციას. და რაღაც ამბობთ, ანუ თქვენც არ იცით რა პრედისტორია? ზუსტად არ ვიცი რა პრედისტორია. და თუმცა თვითონ იქიდან გამომდინარე, როგორც მივიღე ამ მოწმეებზე ინფორმაცია და ეს დადასტურებულია, რომ ეს მოწმეები ნამდვილად არსებობენ და მათ შორის აზრთა გაცვლა გამოცვლა მოხდა, ამ ინფორმაციის საფუძველზე ზუსტად შეიძლება ერთი რაღაცის თქმა, რომ გამოძიებას არ აქვს სრული სურათი. გამოძიება თუ არ დაკითხავს ამ მოწმეებს და თუ არ შეავსებს მათი ინფორმაციით სურათს, ისე ვერ გაერკვევა საკითხში. ამბობთ, რომ გამოძიებას არ აქვს სრული სურათი. ეს არის იმის ბრალი, რომ გამოძიება არ არის ეფექტური, თუ ეს არის იმის ბრალი, რომ ეს ადამიანები ინფორმაციას არ აწვდიან გამოძიებას? ეს ადამიანები ამ წუთას არ ვიცი გამოკითხულები თუ არის. ანუ გამოძიება არ არის ესეთი ეფექტური. უბრალოდ არ ვიცი. ან ნახეთ, როდესაც გამომძიებელთან მაქვს ურთიერთობა და მეკითხება, რომ რა გინდა დოკუმენტები, ხო, ჯერ ეს კითხვა არის უკვე ზედმეტი იქიდან გამომდინარე, რომ დაზარალებული სუფლება მონაცვლის სტატუსი აქვს ბატონ მანუჩარს, შესაბამისად მისი ადვოკატი, რომ მიდის დოკუმენტების მოსათხოვად, ნებისმიერ შემთხვევაში იმავე დღეს უნდა მიიცენ დოკუმენტები. და როდესაც გამომძიებელი მეკითხება რა გინდა დოკუმენტები, ხო, თითოეულ დოკუმენტზე, რომელიც მე მან მომცა, მე მას მივეცი 3-ჯერ 4-ჯერ დიდი სურათი, 3-ჯერ 4-ჯერ მეტი ინფორმაცია, მათ შორის ისეთი დოკუმენტები, ისეთი მტკიცებულები, როგორც არის მაგალითად კომპიუტერული ტომოგრაფიის ნიმუში, ჩანაწერი, დისკი, გამოძიება ამოიღო ჩვენზე 4 დღით გვიან და ეს მანამდე შევთავაზებ გამოძიებას და უბრალოდ არ გამომართო. საქმეში ვერ დავამატებ, მაგრამ რომ მიხვდეთ, აქ ხო საუბარი არ არის მარტო საქმეში დამატებაზე, ან მე როცა გამომძიებელი ვარ და მინდა რომ გამოვიკვლიო საქმე და მივხვდე რა მოხდა საქმეში, ხო? მე ხო ბუღალტერიით არ ვარ დაკავებული და არ ვაგროვებ დოკუმენტაციას, იქ იმას მივწერ, გამოვითხო, ამას მივწერ, გამოვითხო და ბოლოს შევაჯამე ყველაფერს ერთად წავიკითხავ. ესე ხო არ ხდება. მე რეალურად მჭირდება რომ ამოვიღო ერთ დოკუმენტი, გავიაზრო კარგად ეს დოკუმენტი, ამ დოკუმენტში თუ არის რაიმე მინიშნება, გავაგრძელო ამ მინიშნების კვალს, გავყვე და საბოლოო ჯამში ყველა მტკიცებულებით ამოვწურო სურათი, ხო? 4 დღის განმავლობაში რომ თავაზობ კომპიუტერული ტომოგრაფიის დისკს და მეუბნება რომ არ მჭირდება, ჩემთვის გასაოცარია რას ქვია არ მჭირდება, ხო? იმიტომ რომ კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე მაგალითად ჩანს ფილტვების ორმაგი მინისებრი დაბინვა, რაც არის კოვიდის ნიშანი. როდის გაკეთდა ეს ტომოგრაფია? ეს ტომოგრაფია გაკეთდა თბილისში. როცა გადაიყვანეს უკვე მეკი პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში. და გამოძიებელი ამბობს, რომ არ ჭირდება და ვერ ჩადებს საქმეში. გამოძიებელი ამბობს, რომ გამოვითხო სასამართლო და როცა მომცემენ, მომცემენ. აჰ, კი პატარა. ახალციხის კლინიკა იმედის მიერ გავრცელებულ სამედიცინო ისტორიაში ეკთნის მდგომარეობის დამძიმების ორ სავარაუდო მიზეზია საუბარი. ერთი ეს არის ანაფილაქსიური რეაქცია და მეორე არის ფილტვის ემბოლია, თუმცა თქვენ ბოლოს საუბრობდით მესამე შესაძლო არ გამორიცხოს ერთმანეთს. ფილტვის დიახ, ორმხრივი მინისებრი დაბინდვა და შესაძლებელია ეს ყოფილიყო კოვიდით გამოწვეული. რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ? ანუ კოვიდი ჰქონდა, გადატანილი ჰქონდა და ანტისხეული ჰქონდა ორგანიზმში, თუ რას გულისხმობს ეს მესამე შესაძლო შემთხვევა? აი, ამ მიმართულებით ფაქტია, რომ ფილტუში ეს მოცემულობა არსებობს. ფილტთან მიმართებაში, იმიტომ რომ ჩანს, ხო? ეს ტომოგრაფია ადასტურებს ამას, ხო? მაგრამ
პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში მას ჩაუტარდა კვლევა, კოვიდზე PCR კვლევა და PCR კვლევა მაჩვენა უარყოფითი პასუხი. ამასთან დღეს მოვიპოვეთ კლინიკის დირექტორმა გადმოგცა PCR კვლევის ტესტის პასუხები პირველი მარტის და 11 მარტის, სადაც ასევე უარყოფითი არის პასუხი. თუ მეგის ხეულში ეს მოცემულობა ხო ფილტვების მდგომარეობა შეიძლება გამოეწვია ან ეხა ცოტა სამედიცინო სფეროში გადავიჭერ, ჩემი პროფესია საერთოდ არ არის ეს, უბრალოდ ექსპერტებთან საუბრის შემდეგ რა შეიძლება და რა ცოდნას ჩამომიყალიბ და იმ ცოდნას გიზიარებ თქვენს. ამ მდგომარეობის გათვალისწინებით ეს არის კოვიდის პირდაპირ მახასიათებელი ნიშანი. თუ კოვიდი არ არის აქტიური, машин შესაძლოა ჯერ არსებობს იმის ალბათობაც, რომ PCR კვლევამ ვერ დააფიქსიროს კოვიდი, მე არსებობს იმის ალბათობა, რომ კოვიდი რამოდენიმე დღის შემდეგ გააქტიურებულიყო და მე დააფიქსირებინა, და არსებობს ერთი ალბათობა, რომ საერთოდ ახალ შტამთან კონდეს საქმე კოვიდისა, რომელსაც სპეციფიური რეაგენტები ჭირდება იმისთვის, რომ კვლევა ჩატარდეს. ან ნიმუში, რომელსაც ვიღებთ ნაცხი, ცხვირიდან იქნება ეს თუ პირიდან, მუშავდება რეაგენტში, შემდეგ ამ რეაგენტში დამუშავებულ სინჯზე ტარდება კვლევა. და თუ ეს არ არის სპეციალური ახალი ტიპის მაღალი ხარისხის რეაგენტი, ნიმუშის ის ნაწილი იკარგება, ნიმუშის მახასიათებელი ის ნაწილი იკარგება, რომელიც შეიძლება რომ ახალი შტამი დავაფიქსიროთ. ან შესაძლებელია რომ არ დაფიქსირდა. კი ბატონო. კი ბატონო. ოჯახის წევრებისგან მოისმინეთ არაერთი ბრალდება. მათ შორის ის, რომ არ მოხდა დროული რეაგირება, ის, რომ რაღაც სვამდა გაურკვეველ მედიკამენტებს, არ ვიცი, რაღაცა როგორც ოჯახის წევრები ამბობდნენ ინტერვიუში, მისეს რაღაცა მედიკამენტი, რომელიც უნდა დაელია წინა დღე და ასე შემდეგ. რა მედიკამენტებზეა საუბარი, თუ გქონდათ ამასთან დაკავშირებით, ან მოკლევა, ან საუბარი, ან გამოკითხვა თუ იყო, რა სვამდა და იყო თუ არა კავშირში ვაქცინაციასთან? ვისთანაც ქონდა წვდომა ყველას 20-ს და მის შესახებ კითხვა, გამოძიება რაღაცნაირად არ ინტერესდება მაინც და მაინც სამსაკი. თუმცა რამ ოჯახის წევრებს დაუსვეს ნამდვილად კითხვა, რომ რა აბები ქონდაო მიღებული მეგის, მაგრამ ოჯახის წევრები ფაქტია, რომ არ იციან რა აბები ქონდა. თუმცა იციან, რომ მიიღო რაღაც. იციან, რომ მიიღო აბები. ეს არის მეგის, თავად მეგის განცხადება, რომ ძალიან ცუდად იყო, უფრო ცუდად წინა დღეებში ჩაუტარდა რაღაც კვლევა და შემდეგ მიიღო აბები, რის გამოც ძალიან ცუდად გახდა, თავით კიოდა. რაღაც კვლევა ჩაუტარდა, არ არსებობს ამის დავანაშრო რა კვლევა ხდა. ნახეთ, ესეთი საკითხები, ანუ წესით და კანონით ყველა კვლევა უნდა ჩატარდეს, აღირიცხოს კი, მაგრამ ნუ როდესაც მუშაობთ ეს მეგობრულ გარემოში, ხო ხდებით შესაძლოა ისეც ჩატარებულიყო კვლევა, რომ არ აღირიცხულიყო, უბრალოდ დაშვების დონეზე. ამის არანაირი მტკიცებულება არ გვაქვს, ამიტომ ამ ხაზზე რა ინფორმაციაც მაქვს ახლა მოგაწოდეთ თქვენ, მაგრამ რეალურად ეს არ არის ის ხაზი, რომელსაც ჩვენ მიუყვებით, რომ მიგვაჩნია, რომ ეს არის მაინც და მაინც ყველაზე მართალი ხაზი და ამას უკავშირდება მეგის გარდაცვალება. კვლევის ერთ-ერთი მონაწილე ხო არ არის ვინმე ამ ოთხ პირთაგან, რომელსაც ასახელებთ, რომ ვიღაცა მიიცის როგორ მდგომარეობა ჰქონდა მეგის? შესაძლოა, არ ვიცი. შესაძლოა. კი ბატონო. და რაც შეეხება დროულ დახმარებას, ძალიან დიდი ასე ვთქვათ გაურკვევლობა გამოიწვია იმ ფაქტმა, რომ რაღაცა რეან დროულად არ მოხდა ჯერ ერთი მისთვის ადრენალის გაკეთება, დროულად არ მოხდა რეაგირება, მერე გვიან გადაიყვანეს თბილისში და ასე შემდეგ. ასეთ ბრალდებებია ყოველ შემთხვევაში ოჯახისგან. თქვენ თუ იზიარებთ ვთქვათ ამ ბრალდებებს და იკვეთება თუ არა დაგვიანება? სამედიცინო დოკუმენტაციაში, რომელიც შედგენილია კლინიკაში, გარკვეული უზუსტობები, გარკვეული ხარვეზები არის, რომელზეც აუცილებლად გავაკეთებთ ვრცელ გამრცობას და ეს პოზიცია გვექნება. გარკვეული დარღვევები ნამდვილად არის. რა ტიპის დარღვევებია? ზოგიერთი შესაძლოა მათ შორის ფატალური რისკი აღმოჩენილიყო, მაგალითად 5-წუთიანი ეპიზოდი საერთოდ არის გამქრალი და არ იკითხება ამ 5 წუთის განმავლობაში რა ხდებოდა და პაციენტს საერთოდ თუ აქცევდნენ ყურადღებას, მაგალითად რომ მოგიყვანოთ. საიდან 5-წუთიანი როცა გამოუვლინდა უკვე ეს? კი, კი, კი. კი ბატონო. და ამასთან
რაც შეეხება დროულ გადაყვანას, მაგალითად, ხო, აი ამ ფაქტს ხო საერთოდ რეალიზმატოლოგზე იყო საუბარი, რომ არ იყო ადგილზე. ხო, აი ეს ფაქტი ცალკე კითხვის ნიშნებს ბადებს, პირველად გამოვიდა ადამიანი ისეთი შტაბიჭლება და თვა რომ იყო ადგილზე, შემდეგ გამოვიდა გამოაცხადა რომ არ ვიყავი ადგილზეო და საბოლოო ჯამში გამოდის რომ მოვლენა რომელზე რეაგირებაც მომენტალურად უნდა ხდებოდეს, მასზე რეაგირება მოხდა გარკვეული დროის შემდეგ და თვითონ რეანიმატოლოგი აცხადებს რომ ორ წუთში გამოცხადდი ადგილზეო, თუმცა პოზიცია რომელსაც ამბობს რომ ამ პოზიციიდან კლინიკამდე მივედიო ორ წუთში ფიზიკურად შეუძლებელია, ხო, იქ ორ წუთში მისვლა. ამით ძალიან ბევრი უზუსტობა და კითხვის ნიშანი არის და საბოლოო ჯამში ხდება ესეთი მარტივი რაღაც. თითოეული ადამიანი, თითოეული აქტორი, რომელიც ამ პროცესში იღებს მონაწილეობას, რაღაცნაირად ცდილობს საკუთარი პასუხისმგებლობა გამორიცხოს ამ პროცესიდან და ინფორმაციის ის დეტალი, რომელიც მნიშვნელოვანი, აუცილებელი გადამწყვეტი იქნებოდა იმის, რომ სრული სურათი მივიღოთ თითოეული ადამიანისგან, რაღაც დეტალები იკარგება და ვიღებთ სურათს, სადაც გაუგებრობა არის აბსოლუტურად, ბევრი ვარაუდის საშუალება არსებობს და მივდივარ სხვადასხვა მიმართულებით, რომ გავიგოთ საბოლოო ჯამში რა მოხდა. არადა შესაძლოა ისეც აღმოჩნდეს, რომ ამ ადამიანების პასუხისგებლობა საერთ კავშირში არ არის მეგის გარდაცვალებასთან, ხო? მაგრამ იმის გამო, რომ რაღაც ერთი დეტალი აიღეს და დამალეს საკუთარი პასუხისგებლობის გამოსარიცხად, ვიღებთ გაუტურ სურათს. კი ბატონო, აღჭურვილობას რაც შეეხება, ოღონდ რამდენად აღჭურვილი იყო ეს კლინიკა იმ პერიოდში, როცა გაიკეთა იმ ვაქცინა. ჩვენ გამოძიებას ვთხოვეთ ამის შესახებ, მათ შორის ინფორმაცია ვთხოვეთ ამ მასალების ამოღება კლინიკიდან, უბრალოდ მარტო კლინიკაზე არ არის საუბარი, რეგულირების სააგენტოს უნდა კონდეს ჩატარებული შემოწმება, რამდენად შესაბამისი არის კლინიკა. მათ შორის კლინიკას უნდა კონდეს გაგზავნილი განცხადება იმუნიზაციის შესახებ, შემდგომ რეგულირების სააგენტოს შემოწმება, დირექტორის ბრძანებით უნდა იყოს დარეგულირებული პროტოკოლის თითოეული ნაბიჯი, ეს დოკუმენტაცია გამოძიებაში უნდა იდოს წესით. ჩვენ როგორც გითხარით, ჩვენთან არ აქვს გამოძიება, აღარ აქვს გამოძიებას კომუნიკაცია. მათ ისინი თვლიან, რომ ორი დოკუმენტი რომ გადმოგვცეს, რომელიც ჩვენ თვითონაც მოვიპოვეთ, პარალელურად ამ დოკუმენტით მოიხადეს ჩვენთან ვალი. ესე თვლიან და მეუბნებიან, რომ თქვენთან ხო თანამშრომლობდი, მაგრამ ამას არ ქვია თანამშრომლობა არის, მე ესე მესმის, რომ ბოლომდე თანამშრომლობა რომ ვრჩებით და ბოლომდე ინფორმაციის გასვლა რომ ხდება. ჩვენ თუ საერთო ინტერესები გვაქვს, ჩვენ თუ ერთი მიმართულებით მივდივართ და თან შეუძლებელია უბრალოდ გამოძიება ვერ ხედავდეს ჩვენი მხარის ეფექტურობას, იმიტომ რომ ყოველთვის ორი ნაბიჯით წინ ვართ მათზე და ყოველთვის ორი ნაბიჯით მეტ ინფორმაციას ვფლობთ. მოწმეების გამოკითხვა ფიზიკურად არ შეგვიძლია, იმიტომ რომ კანონით მარტო გამოძიების პრეროგატივაა ეს. მოწმეების გამოკითხვის ნაცნობი რომ ჩვენზე წინ არიან და დაუშვათ რეგულირების სააგენტოდან იძულებით რომ შეუძლიათ რაღაც დოკუმენტების ამოღება, ხო, ეს არის სახელმწიფოს მიერ მათთვის მინიჭებული ძალაუფლება და ამ ნაწილში რომ რაღაც დოკუმენტაცია აქვს, ამას რომ არ გვიზიარებს, ჩვენ ყველა სხვა ნაწილში წინ წავედით და ამას რომ ვუზიარებთ, ამას რა ქვია, ამას თანამშრომლობა ჩემი აზრით საერთოდ არ ქვია. აქამდე ამბობდით რომ ეფექტური იყო გამოძიება, ეფექტური არა, ენდობოდით გამოძიებას. ყოველ შემთხვევაში ესეთი განცხადებები კეთდებოდა თქვენგანაც ოჯახის წევრებისგან. ახლა ანუ წაიშალა ეს ანუ ნახეთ ეს მე არ მჯერა რომ უკან მოუბრუნებელი წერტილი არ არსებობს რა რეალურად. ნახეთ ესეთ ეხა არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. მეუბნებიან რომ ორშაბათს მოგცემთ ყველა დოკუმენტს. და ორშაბათი არის დღე, როდესაც როგორც გითხარით, ქალბატონმა ეგეთი განაცხადზე უნდა გააკეთოს უკვე განცხადება, ოფიციალური ვერსია უნდა გააავრცელოს რა მოხდა ამ შემთხვევაში, გამორიცხოს კოვიდი და თქვას რა მოხდა ამ შემთხვევაში. ანუ მარტო ამ განცხადების შემდეგ შეიძლება მივიღოთ დოკუმენტაცია და მეუბნებიან სამი დღე რას გიწვეთ. ანუ სამი დღე ამ საქმეში არის სამი წელიწადი. სამი დღის განმავლობაში იმდენი რამის გაკეთება შეიძლება, ალბათ საქართველოს ქართულ გამოძიებას არ წარმოუდგენია სამ დღეში რამდენი რამის მოსწრება შეიძლება. ზუსტად ამიტომ გეკითხებით, რომ სამი დღე რას გიწვეთ, ეს ამ დოკუმენტს ვერ მოგცემ, ამას ვერ მოგცემ, ანუ თუ რაღაცა დოკუმენტებში არ ხარ ჩახედ, რამდენად ენდობი მაშინ მის გამოძიებას, ხო? თუ არ იცი რას აკეთებს ახლა ის იგი, რაღაცას თავაზობ და გეუბნება, რომ ამას ახლა ვერ ჩავდებდი იმაში, იმიტომ რომ რაღაცა როცა მოვითხოვ მაშინ მომცემენ და მე რა ჩავდებ, რამდენად ცანდოა მაშინ გამოძიება. ქვე პროცესები რაღაც ცალსახად მიმდინარეობს, რაც ზედაპირზე არ ჩანს, დაზუსტებით ვერ ვიტყვი რა. სავარაუდოდ გამოძიება ლავირებს საკუთარ ვალდებულებებსა და ამ ქვე პროცესებს შორის, რაც რა თქმა უნდა მათ ნდობაში ეჭვის შეტანის აშკარა საფუძველი.
ებატონო. AstraZeneca-ზე უნდა გეკითხოთ, როგორც ვიცით, მიმართეთ სათავო ოფისს. Რა პასუხი ვიცი რომ მიიღეთ პასუხი, მეტად დღეს იყო რამდენიმე გაცხადება, რა პასუხი მიიღეთ? კვირას მიუმართე AstraZeneca-ს სათავო ოფისს, გაუგზავნე ინფორმაცია იმ შესახებ, რომ მათი პროდუქტის გამოყენების საფუძველზე, ანუ ვაქცინის გამოყენების საფუძველზე გამოყენების შემდგომ, უფრო სწორად ბოდიშს ვხდი, გამოყენების შემდგომ გარდაიცვალა ადამიანი და გაიხსნა კვლევა, მას მიენიჭა უნიკალური კოდი. დღეს დილით მივიღე შეტყობინება AstraZeneca-სგან, დაშიფრული შეტყობინება დაცული ხაზით, პაციენტის პირადი მონაცემების დაცვის მიზნით კეთდება ეს და ალბათ უსაფრთხოების მიზნითაც. მივიღე შეტყობინება იმის შესახებ, რომ AstraZeneca ჩაერთვება ამ გამოძიებაში, თუ ჩვენ მივაწვდით, უბრალოდ ჩაერთვება გამოძიებაში და ჩვენ მივაწოდოთ მას გარკვეული მასალა, მოგთხოვეს კონკრეტული დოკუმენტაცია, მჭირდება ეს. ამეთხელი მიგიწვდებათ ამ დოკუმენტაციაზე? გარკვეულ რამოდენიმე დოკუმენტზე მიწვდება ხელი, თუმცა არც ერთი გამოძიების მხრიდან. მაგალითად სამედიცინო ისტორია კი ბატონო გამოძიებამაც მომაწოდა და დაგვეხმარა ამაში, თუმცა მეც მოვიპოვე ეს დოკუმენტი. ეს მაქვს, რამოდენიმე დოკუმენტი მაქვს კიდევ, ჭირდება გამოყენებული ამპულის ნომერი კი, რომელზეც დამპირდნენ, რომ მომცემდნენ, და ასევე მჭირდება პრეისტორია მეგის, რომელსაც არც ერთ ვარიანტში არ მაძლებენ, უბრალოდ ცოცხალი თვალით არ მაჩვენებენ ამ პრეისტორიას, დათვალიერების საშუალებასაც კი არ მაძლებენ დოკუმენტაციის არათუ გამოტანის გარეთ. მიზეზი არის ის, რომ ამ დოკუმენტაციაში სხვისი ისტორიებიც არის, თუ რატომ არ? არა, ეს ნახეთ, მეგი ხო ამ კლინიკაში მკურნალობდა რეგულარულად. ამ პერიოდისგან მუშაობდა და ამას დაჭირდებოდა არ ყოფილიყო. ეგ ნამდვილად ვიცი, რომ აქ მკურნალობდა გარკვეულ შემთხვევებში და ამ ყველა შემთხვევაში ხო იქმნებოდა პრედისტორია. ეხა რომ ჩვენ რაღაც ვერსია განვავითაროთ, რომ ხომ არ ქონდა ეს დაავადება. სამედიცინო ისტორია მინდათ ადამიანის. კი, სამედიცინო ისტორია მინდა ადამიანის და ამ სამედიცინო ისტორიაში ნამდვილად გამოჩნდება რა ფიზიკურ მდგომარეობაში იმყოფებოდა მეგი ვაქცინაციამდე, ხო? ვაქცინაციამდე რა ისტორია გავლილი ორგანიზმს და ამ ისტორიის გარეშე მაშინ როცა ეს ისტორია არ გვაქვს, ძალიან ძნელია პრედ ისტორიაზე საუბარი ვაქცინაციის შემთხვევაში. ბატონო, და ბოლოსკენ რომ წავიდეთ, ითხოვდით ალტერნატიულ ექსპერტიზას, არენდობოდით ექსპერტიზას, რა მოხდა ამასთან დაკავშირებით? კი ბატონო, ანუ ექსპერტიზა ჩასატარებელი იყო, რამოდენიმე ექსპერტიზა იყო ჩასატარებელი. პირველ რიგში ეს იყო სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს ჩასატარებელი სამედიცინო ექსპერტიზა, რომელზეც ალტერნატიულ ექსპერტიზას ვერ ჩავნიშნავთ. ამას არ გვქონს, ჩვენ ამ ნაწილში ჩვენ ვაპირებთ, რომ როგორც კი დაიდება სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს დასკვნა, ჩავრთოთ ალტერნატიული ექსპერტები, რომლებიც თავის შეფასებას, თავის დასკვნას გააკეთებენ ამასთან დაკავშირებით. ასევე მოთხოვნილი ჰქონდა ჩვენ ექსპერტიზაში, რომ სხეული შემოწმდეს, სისხლის ნიმუში შემოწმდეს COVID-ის ანტისხეულებზე. ეს მოთხოვნა სისხლის ნიმუშთან ერთად NCD-ს ან ლუგარის ლაბორატორიას გადაეგზავნა შაბათს. ტესტის ჩატარება სჭირდება 9:00 საათი. იმ ხელ ლაბორატორიისთვის, როგორიც არის ლუგარი, ამის რესურსი არსებობს, ან წარმოუდგენლად დიდი, თან მით-უმეტეს წარმოუდგენელი ამ ხელ საზოგადოებრივი ინტერესი არსებობს ამ საქმესთან მიმართებაში და დღემდე არ არის პასუხი ამ კვლევის. და მისეცი? არ ვიცით მისეცი. ანუ მისეს არ გეუბნები, უბრალოდ კვლევის პასუხები არ არსებობს. კი ბატონო. გააგრძელებთ ანუ ექსპერტის ჩატარებას? აუცილებლად გავაგრძელებთ. ან ნახეთ, ჩვენ საბედნიერო თუ სამწუხაროდ არ ვართ სახელმწიფო ორგანოების წარმომადგენლები, ჩვენ ვართ ოჯახის ადვოკატები. ჩვენი გამოძიება ვერ დადებს დასკვნებს, ჩვენი გამოძიება ვერ იქნება მტკიცებითი ხასიათის. ჩვენ უბრალოდ შეგვიძლია მაქსიმალურად გავაფართოვოთ სურათი, მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია მოვიპოვოთ. დავეხმაროთ გამოძიებას, წამოვჭრათ კითხვის ნიშნე, მაგრამ ამ კითხვის ნიშნებზე პასუხი არის გამოძიების პრეროგატივა. მარტო მათ აქვთ უფლება, რომ ამ კითხვის ნიშნებს ისე გაცენ პასუხი, რომ ეს კანონიერი იყოს ეს პასუხის გაცემა და ჩვენ რაც შეგვიძლია მაქსიმალურად ბევრი კითხვა გავაჩინოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. გამოძიება, რომელიც არ გვეთანამშრომლება, ხო, ვალდებული იქნება ყველა კითხვა ამოწუროს, თუ უნდა რომ მისი ვერსია იყოს დამაჯერებელი. კი ბატონო. და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ბოლოსკენ თქვათ, რომ ჯერ არ არის ცნობილი მეგის გარდაცვალების მიზეზი, იყო თუ არა ვაქცინაცია და იყო თუ არა ეს AstraZeneca, ჯერ
გამოძიება მიმდინარეობს და ამ ყოველფერს იმედი მაქვს რომ დაადგეს და ბოლომდე გამოიწევს. ძალიან დიდი მადლობა ვახტანგ რომ ეყავი ჩვენი სტუმარი. თუ რამის დამატება გნებოთ კიდევ ამ გამოძიების პროცესთან დაკავშირებით შეგიძლიათ. მარა დამატებით არაფერი, უბრალოდ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ესეთი მაღალი ინტერესისთვის. ოჯახისგან გიხდით ამ მადლობას. ოჯახი ძალიან აფასებს თქვენ მედიის ჩართულობას ამ საკითხში და მედიის მხარდაჭერას, იქიდან გამომდინარე რომ თუნდაც პირველ ეტაპებზე გამოძიების თავიდანვე მაგალითად დოკუმენტაციას არ გვაძლევდნენ და მედიის ზეწოლის ქვეშ მოგვცეს პირველი დოკუმენტაციაც და ყოველი ნაბიჯი გვიწევს ბრძოლა რომ ოდნავ მაინც წინ წავიდეთ და ამ პროცესში მედია ძალიან დიდ დახმარებას უწევს ოჯახს. აი ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. იმედი მაქვს რომ გამოძიება დაადგენს ნამდვილ მიზეს გარდაცვალების ჩვენს უსვენას და მაყურებელს დავამშვიდობები. ეტყვით რომ საუბრობდით 27 წლის ექვთიმის გარდაცვალების სავარაუდო მიზეზებზე და ასევე საგამოძიებო პროცესზე. დაგემშვიდობებით ნახვამდის.